Pasuhi ki an pasuhi ara. Est kveni gadasatqvebia. Magram ert-erti auzilebulad unda tkvat. An ara. Takostan ertad. Ar daidardos etershi. Davitsqet, ert kaltan teli tskhovebis gatareba sheideba. Amenguni ara. Gjera siqvarulis romelis usasruloa. Aora, vitsi. Siqvarulis tavi dagikargavs. Ახალს დაკარგული ვარ ძალიან. ვერ ყოვილობ. ამ ბოლო პერიოდში რას დაკარგეთ უნანო ფამის შესახებ? რაც დავკარგე? კი, ძალიან უნანო. საყვარელ ადამიანს ღალატს თუ აპატიებ? რას? ღალატს. საყვარელ ადამიანს როგორ ღალ თუ მიღალა და რანაირი საყვარელი? აგარ იქნება საყვარელი და არა. თავში აგურს. ჩაგერ დღავს? არ. შენი სიმღერები შენ თვითონ თუ მოგწონს? აა, კი. რაღაცეები. რაღაცები რა წარმოთავს ხახლიდან მაგავაკეთა. ფულის გამო ვინმეს მეგობარი თუ გამხდარხარ? აუ დედა მომიკოდეს. აი ეგ ტიპები არიან ყველაზე დაგარები. ყველაზე ჩემთვის პირადად საძაი საზიზღარი რა, საძაგელი. ცოტა მემონებიან ეგ ტიპები. მონა იზაურანი. ეგ მონა დედა მომიკოდეს რა. რა ფული ხوار მეღადაო. ბოდიში თუ მოგიხდია ზრდილობის გამო? რა თქმა უნდა. კავს თორე კონკურენტი? აუ ბიჭო, მე არ ვე კონკურენტები არ ავის თო ესე მამეტანს გინდა. ცხები ბევრი არიან, ვინც კონკურენტები. მაგარი ბავშვები გაიჩიტენ. ძალიან მაგარი ბიჭები რა. ნუ მამეთ გოგოებიც, მაგრამ მე ხა აუც ხა. არსებობს ისეთ სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებს, ანუ ტაბუ. ან ჩემი? არა, სხვა. აჰა. როგორ არის? ხო. ო. აი რომელი გახსენდება ახლა? რო არ იმღერებს? ხო, არასოდეს. ვა, მაცადე ძვარი რაღაცები რა. ხი კონკრეტული ეგრე არ ვიცი რა. კარგი. ეთახმები თუ არა რომ კაცის ღალატი ღალატი არ არის. ბიჭო, რა ვიცი, მამენტ უყურე მე გეტყვი მაგა რაღაცას რა, იმას უყურე, ახლა გამახსენდა კაკრას. აბა. და ისე გამიხარდა ეგ ხალი. აბა. ხალმა ახნა რა ეგ ამბავი რა და ეს რაღაცა რუსი ტიორკა ეუბნეოდა რა რომ აი ეს რა რაღაცაო ქალებს რო რაღაცო ხალაძო დანას გვიტყავენო იმაში ყელშიო და ესენო დარბიანო ხეთ იგითო კაიაო და რაპონტიაო და ანუ ხარ რა ბიჭო ესენ ამათო ეპატიებათო იმიტომ რომ ესო იღებსო შენ აძლებო დედა მომიგდეს აი ესე უთხრა რა იმიტომ რომ შენ აძლევო თო ეს ტიპიო იღებსო თო შენ რაც გაქვა ის საკრავენე როგორ არის ეს ყველაზე ისეთი ხა ისეთი საოცარი რაღაცაი რაღაც იმას აძლევო რაც ვირფასი ვირფასი ყველაზე და ისეთიო ვიღაც ტიპსო თო და ეს იღებსო შენნაი რისგან რა ვიღე ხა გადაწყვიტე ხა ეპატებო თუ არო მე გამიხარდა. შენ გაგიხარდა და მედიერი იყავი. ტრადიციული სადღეგრძელოები თუ მოგწონს? არა, ხო არ მეყადა. ჯოიღო იყო დრო რომ მომწონდა და იყო დრო რომ მაგას ფორმა ქონდა თავის, ხდები? ძალიან კარგი, ძალიან რაღაცა თბილი, არამთრალი ტიპების რა. ხმემიზ მოხავა. რომ არ ბუტყიალო. აი რაშები ხო მეგეთ სიტუაციაში ხო ყოფილ ხარ არა შანსი არა რომ არ ყოფილიყავი ეგეთ სიტუაციაში თუმცა ის გავს სადღეგრძელოებია და აი ტვინი გეტკინა. მე გეტყვი რაშები აღარ მივდივარ. და თუ ხარ უკვე მისული? აღარ მივდივარ. გამოდიხარ? არა არა ვაფშე აღარ მივდივარ. აღარ მიდიხარ? არა წამოდი იქ რაღაც არა მე. და იმ მომენტში როცა უკვე მოსაბეზრებელია სკოლფერი და აღმოჩდი. არა მე ბოდი ხომე და ნუ რაღაცა ბოდიშ მოხდი მე თქო კაცრავად. არა წერო ზოგჯერ არ მომიხდია ბოდიში, იმიტომ არ ჩამიჭრა საჭირო, იმიტომ არ მესმოდა ფიზიკურად რაც ბაზრობდა ტიპი. ან ერთი და იგივე ბაზრობდა, იკაიფე ძალიან დიდი ხანი, 20 წუთი. შეიძლება ერთი და იგივე სამი სიტყვა იმეოროს ადამიანმა თო თამადამ. თაბედა ნუ არის საფერფლო. ნუ აი, აა მეღადავე. არ გეღადა. რა ჩამბა და ყოფილვარ. ნეტა შემეძლოს მომენტს. არ არის ცუდი ამბავი. ეჭვიანი ადამიანი თუ არის კაბუ. ბიჭო არის როგორ არის, თუ როცა საჭიროა და თუ აქვს ეჭვიანობის რაღაცა ისა რა ქვენს. საბაბი. ახსარება თუ ჩაგებარებია? კი. ცოტა ჯერ ძალიან და ძალიან წუხარ ამაზე. ეს ხორება რამდენად არის სრთული შენთვის? არის თუ არა? ეს ხორება ჩემთვის არ არის მარტო თაკურთული. ეს ხორება არის რთული ყველასთვის რა.
ეს არის ეს წესია, ეს ესე უნდა იყოს. ამას პოსტა ვიღაცები ვერ შეგუნენ, ვერ შეჩვენენ და ვერ დააკვირდნენ. შენ პირადად როგორ ეგუება? ჯონ ჩაოლებრივი ამბავია რა. ქონია ესეთი რთული პერიოდი, როცა აი გიფიქრია რომ მორჩა უკვე. ეხა ეს პერიოდი მაგ მომენტ რო ვითხრა. მაგრამ ღვთისწყალობით და ედა ვიღაც ვიღაცეების ასე კი ხელი მოუწოდებეთ, ფეხი დამდგე და ხდები? იყო, კი არა, სულ არის ეგ პერიოდები, დედას გეფიცები. თან ახლა მსახიობისთვის თუ რაღაცა წარმოიდგინე რა, ახლა ფორმე გადავდი, ათმანეც რომ მოგცემ ეს სპექტაკლის ძირი წაიცახშო თუ რაღაც. რა არ მინდა ახლა მოვაყოლო რაღაც წუწუნე. ხო, არ გვინდა წუწუნე. უზომოდ მთვრალი თუ ყოფილ ხარ. ოი, მე დედა რამდენჯერაც გინდა. ბოლოს როდის იყავი? არა, ახსოვს, აი ბავშვი ვიყავი ძალიან. ანუ ახლა აღარ სვავსას მოსარეკარები? არა. არა. რობიძის უფრთხილდები. გასაგებია. ეს იყო ჩვენი რუბრიკა, მოკლედ კი ან არა. არ დაიდარდოს ეთერშია, გადაცემა. ფასუხები იყო თავისთავად.